ამ ჯობად მოგესალმებით ძვირფას ოთელებ აყურებლებო ჩვენ ახლა მიყოფებით ისტორიულ კუთხეში დმანისში ჩვენ როგორც დაკვირდით დღეს განახებთ ველზე სამუშაოებს სადაც პრაქტიკულად მიმდინარეობს ყველა ის სამუშაო პროცესი რომელსაც ბავშვები და სტუდენტები გადიოდნენ თეორიული სწავლების პროცესში კომპანია ევრომასტერისა და კოლეჯ სპექტრის მონაწილეობით ახლა წავიდეთ და ნახოთ რა პროცესები მიმდინარეობს სამუშაო ველზე უშუალოდ არის პირველი ევროპელების დასახლება სადაც ზეზვე და მზია დაიბადნენ და ამ შემთხვევაში მოვდივართ ველზე სადაც მიმდინარეობს სამუშაოები. მინდა მოგესალმო გიორგი, როგორ ახარ? არა გიშავს. საინტერესო როგორ მიმდინარეობს საველე პირობებში მუშაობა დმანისის წყლის რეზერვუარისა და მიუხედავად ცივი ამინისა ჩვენი ბიჭები 100%-ით მკლავდებიან სამუშაოს, რომელიც არის მასზე დაკისებული ჩვენ მიყოფებით დმანისში, მიმდინარეობს ძალიან დიდი პროექტი 27 კილომეტრის შედუღება, სარწყავ სისტემების რეაბილიტაციო პროექტი. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია Mamisons, კომპანია Deltabus, რადგან ესეთი კომპანიები ქნიან პრეზიდენტს, რომ ჩვენ სტუდენტები არიან დღეს დასაქმებულები, არიან ჩართულები ამ პროექტში. და აი, როგორც ხედავთ, ჩვენ თითქმის 9-ზე მეტი ეს პროექტი შევასრულეთ. ეს არის მესამე გადაცემა, ჩვენ ნახეთ უკვე თეორიული გადამზადების კურსები თუ როგორ მიმდინარეობს ევრომასტერისა და სპექტრის ერთობლივი ჩართულობით. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით სამუშაო ველზე, სადაც უშუალოდ მიმდინარეობს სამუშაოები და მინდა გავესაუბროთ სტუდენტებს თუ როგორ მიდის ეს სამუშაოები და როგორ არის მიმდინარეობა სამუშაოები. გამარჯობათ, ბიჭებო. მოგესალმებით. უშუალოდ პოლიეთილენის ველზე გამონტაჟი პროცესიანის რაღაც უკვე გადავაბათ, პირაპირ შეგვიგებას ვაკეთებთ, ვიჯებო. ამისთვის საჭიროა მოვამონტაჟოთ აპარატი, დავაყენოთ სწორედ, დავასწოროთ ამისთვის პირაპირ რო შემოფიქვა დავიწყოთ პირველ ეტაპისთვის, რაც აუცილებელია მოფიქვის ჩვენი თო და საფეგი აპარატურა ჩავდეთ სწორედ. ეს უნდა გავაკეთოთ მილის სწორედ ჩადება. სწორედ ჩადება, სწორედ დავაფიქსიროთ, რომ არ გაწუდდეს მილი. აკეთ დაწავიდეს და ამის შემდეგ დავიწყოთ მოფიქვას. ახლა ნახოთ დავაყენოთ. როგორ პერიოდი. ვაყენებთ პროექტის პირველ სტანჯერს. ვაყენებთ პირველი. ვაყენებთ მეორე სტანჯერს. დავაფიქსირებ ჰიდრავლიკით გაწევას და ვიწყებ დაჭერას. უნდა გავასწოროთ იმ დონეზე პირაპირ ფუტები, რომ არ მოხდეს გადაცილება. უნდა დაუჭიროთ რაც შეიძლება ძლიერად. იმიტომ რომ მიწების დროს შეიძლება გაცურდეს და გაგვიფიჭდეს ფუტები. ამიტომ უნდა დავწუნდეთ რომ არ გაცურდება. და შევასრულებთ საკითხის. ეხლა შევდება საფრიკი. ეს არის საფრიკი, რომელიცაც უნდა გაუწოდოთ პირი, იმ დონეზე უნდა გასწორდეს, რომ არ იყოს დაბალმაღალი და ამის შემდეგ უკვე ჩავდეთ თვითონ.
ჩრდილო მოკრეკვაზე მიდის. მანამ არ ამოიტანს წორი ზოლს, ხე გიგროს, თავიდან მოწყვეტილები. მანამ მთლიან ზოლს არ ამოიტანს, პოლიეთილენის მასის. ანუ მანამდე არ ვანებებ კონკრეტოს თავს, მაგის შემდეგ დავანებებ თავს. საფრთხე საშუალება დამთავრებული. აღარ ჭირდება. ვაცილით ნახებ მათას. და ვასწრებ ზედა პირს. გამოწმოთ. როგორ არის დაჭერილი? სადმე თქვენდება როგორ არის? როგორის ვაფიქსირებთ? ყოველთვის ვაფიქსირებთ წინაპირები. უკანები არის დამჭერი, რითაც მილი არ გაგვიცურდეს. უბრალოდ დაუჭიროთ იმ დონეზე, რომ ამან გაცურება არ უნდა, არ უნდა გაცურდეს და ვაფიქსირებ ზედა ქვედა სიწორეს მხოლოდ ამერით, წინები. აი ესე დონეზე უნდა იყოს სუფთად, არ უნდა იყოს არც ზევით, არც ქვევით, რომ დაუწმუნდებით, რომ ყველაფერი არის დაჭერილი. და გიცურდება. აგავამოწმოთ. აგაკონტროლოთ. და ვიწყებთ შეძურებას. დევთ უკოს. რომელიც უნდა იყოს 220-230 გრადუსამდე. ტაიმერს ვანულებთ. ტაიმერი ჭირდება იმისთვის, რომ გავიგოთ რამდენი წუთი უნდა შედუღებას, რამდენი წუთი უნდა დაციებას. პირველი ეტაპისთვის უკეთებთ კალისებურ ტურს, რითაც მიაწერებს. ბარი აქვს 30-ზე, ჰიდრავლიკაზე, ყოველთვის უნდა ვაკონტროლოთ, რომ არ გაგვიქცეს არც მეტი და არც ნაკლები არ იყოს. და ვიწყებთ მიწებებას, რომელიც არის ბოლო ფაზა. ორდებ ჰიდრავლიკას, მინიშნავ დროს, ორი წუთი ჭირდება დამისთვის. ორი წუთის გასვლის შემდეგ ემზადებით, რომ ამოვიღოთ უკვე და გავაკეთოთ ბოლო ფაზა, შედუღების ფაზა, რომელიც დაჭერით, მორგებით ჩვენ დავაფიქსირეთ, ვიცით, რომ ყველაფერი არის ნორმალურად, ვაკეთებთ ნორმალურად, წევ ჰიდრავლიკას უკან, ვიღებ თუთოს და ვაწევებ. ჰიდრავლიკა აქვს 40. არ შეიძლება რომ დავიყვანოთ 20-ზე, იმიტომ რომ წნევით უნდა გაცივდეს. წნევით ვტოვებთ 17 წუთი. თვითონ მე. ჩვენმა ბიჭებმა, ჩვენმა ევრომასტერებმა რამოდენიმე თვის წინ გაიარეს კურსები, რომელიც ჩატარდა კომპანია ჯეოტურანისა და სპექტრის მხარდაჭერი. ჩვენ ჩამოვიყვანით სპეციალისტები თურქეთიდან. ჩვენი მხარდაჭერი არის კომპანია უგეტამი, რომელიც გახლავთ თურქეთის სახელმწიფო ორგანო, კონკრეტულად ისინი მუშაობენ შედუღების სპეციფიკაციის მიმართულებით. ჩვენი ბიჭები გადამზადდნენ როგორც პირაპირ, ასევე ელექტროშედუღების მიმართულებით და დღეს თამამად შემიძლია ვთქვათ, რომ ისინი ნამდვილი პროფესიონალები არიან და ისინი ნამდვილი ევრომასტერები არიან და სწორედ ეს ნდობა დაიმსახურა ჩვენი კომპანიისგან და სწორედ ევრომასტერის პროექტის ფარგლებში ისინი დღეს თითქმის ასრულებენ იმ 27 კილომეტრს, რომელიც ავიღეთ დაახლოებით 2 თვის წინ. ახლა კონკრეტულად შეგვიძლია გადავიდეთ ბიჭებთან, როგორია მათი აზრი, როგორია მათი ჩართულობა, როგორია მათი დონე უკვე თავად შეგვიძლია გავუცნონ ისინი. 27 კილომეტრიანი პროექტი უკვე დასრულების პროცესში არის. ტუჩი ამოვიყვანეთ, ახლა ველოდებით მილის სათანადო დადნობას, რომ შედუღდეს პირაპირა და 2 წუთი უნდა გავიდეს და შემდეგ ამოვიღებთ ამას და მივაწებებთ. ეხლა მიმდინარეობს ტრანშეის გარეთ, ასე როცა დამონტაჟებ მილების რაგან, უფრო გავიმარტივდეს და უფრო დავაცრახოთ გამომდინარე იქიდან, რომ თითქმის ამთარი და ახალი წელი მოახლოვდა ჩვენს ბიჭებსაც, ალბათ უნდათ, რომ ახალი წელი თავის ოჯახებთან ერთად შეხვდნენ. ამიტომ პროექტის დაჩქარების მიგვწნით, ისე როგორც არის საჭირო, როგორც არის ევროპული სტანდარტები, ჩვენ ტრანშეის გარეთ ვაკეთებთ მილებს და შემდგომ ამის ყველაფრის ჩალაგება ხდება სპეციალური ინსტრუმენტები და ტრანსპორტის ფანშიაში. ეს არის ძირითადი არსი, ძირითადი სქემა.
ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის დღესაც ჩამოსვლა. მე ვფიქრობ, რომ ევრომასტერი, რომელიც დაიწყო, არის ძალიან აქტუალური საკითხი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდების დასაქმებისთვის და ზოგადად ეკონომიკის განვითარებისთვის ქვეყანაში. ჩვენ ნახეთ დღეს, თუ როგორი დონის პროფესიონალები გახდნენ სტუდენტები, რომლებმაც დაიწყეს ევრომასტერში მუშაობა. ვფიქრობ, თითოეული საქმე, რომელსაც ჩვენი ტელემაყურებელი იხილავს, ვფიქრობ, ეს არის მნიშვნელოვანი, თუ როგორ შეიძლება ჩვენს ქვეყანაში ევროპული დონის სპეციალისტების გაზრდა და ამაში უდიდესი წვლილი ბუნებრივია მიუძღვის ევრომასტერს, კომპანია ევრომასტერსა და კოლექციებს, სადაც ერთობლივად მიმდინარეობს ეს პროცესები, თეორიული და პრაქტიკული გადამზადება. ეს არის გარკვეულწილად დუალური სწავლების მეთოდი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის პროფესიული განათლების განვითარებისთვის, ეკონომიკის განვითარებისთვის, პროფესიული უნარების განვითარებისთვის და მე მინდა თითოეულ თქვენთანაც მადლობა მინდა გითხრათ, ვეჭებო, იმიტომ რომ თქვენ ხართ მაგალითი ნებისმიერი იმ ადამიანისთვის, ვისაც უნდა მიიღოს განათლება, გახდეს პროფესორი და გაიკეთოს კარიერა. გიორგი, ყოველი რამის შემდგომ რა პროცესები იწყება? აი, ბატონმა ხედავთ თქვენ თვითონაც, რომ თოლმა მოგვისწრო თითქმის სულ მალე ალბათ გადათეთრდება აქაურობა და მოდი ბიჭებს მიეცეთ საშუალება, რომ დაასრულონ თავიანთი ტექნიკური საქმე. ეხლა კონკრეტულად უკვე შედუღებული მილები ჩავად რანშიაში და შემდგომ რამოდენიმე დღეში გაეშვება წყალი, მოსახლეობა მიიღებს წყალს. ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა ამაში, დავეხმაროთ დღეს ბიჭებს ამ საქმის გაკეთებაში. ეს აქ იყო პრობლემა, განსაკუთრებით სარწყავი წყალი, რაც უკვე გადაიჭრება როგორც კი ჩაერთობა სისტემაში, ეს სამელიორაციო სისტემა. მოსახლეობას შეუძლია მორწყავს თავისუფლად გექტარი, გექტარნახევარი და 2 გექტარამდეც წყალს წნევა ექნება საკმარისი იმისთვის, რომ მორწყავს ყველა მოსახლეობა. საყურებელს უნდა უთხრა, რომ ეს ადგილი საკმაოდ ნაყოფიერია, საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ნაყოფიერი ადგილია, თუმცა დღემდე წარმოადგენდა პრობლემას, რომ მათ არ გააჩნდათ სარწყავი სისტემების გამართული პროექტი, ასე რომ ვთქვათ, არსებობდა დღემდე რაღაც ძველი არსებული მილები, თუმცა ის იმენად იყო წყობრიდან გამოსული, რომ ვერაფერს ვერ ახერხებდა, ამიტომ ახალი პროექტის ფარგლებში ყველაფერი განახლდა, თავიდან ჩაიდო ახალი მილები, შედუღდა თანამედროვე ტექნოლოგიებით და ეს ყველაფერი მიგვასწავლის იმის გამო, რომ ეს სოფელი ნენელა უახლოვდება იმ სტანდარტებს, რასაც შეესაბამება ევროპული სტანდარტების სოფელი. გამომდინარე კიდევ რომ ევრომასტერი მუშაობდა ამ პროექტზე და ჩართული იყო სპექტრის სტუდენტები, თვითონ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სოფლის სამომავლო განვითარებისთვის. მინდა ძვირფასო ტელემაყურებლებო დაგიმშვიდობოთ და მომავალ გადაცემას ეხილავთ შაბათ 20:00-ზე საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიის ერთულონების ეთერში.